site skulle att gjorde pressa strategi att kända gela så var det kombusbori men det är absolut det är så minda då vi får det tror jag tror jag ändå primärt så med sig mikrob helovas rats apatiat rats mikrob det är så där vi är nu kommer det rom ni simler det så att evangelie ansamblet vi får komma till att kolla där med han själva så då 60% ungerista i mig och kolla და ეს ადამიანი დადის ძალიან უბრალო თავდაბლა და მე ესე ვფიქრობ მაგალითი უნდა იყოს ყველა დიდი ხელოვანი. ბევრს ვერ ვილაპარაკე, იმიტომ რომ შენი გამოცდები და გამოცდები იყვნენ, მე არ მეხეთი ესე გამოცდები, ეს პატარა ლექს დავუთავისო. ქენებას მე ბარიც მიყვარს, ფაც მიყვარს, მეცხრე ცაზე რომ ამიყვარს, ლექსების ზღვაში გარემოს ნაპირზე რომ არ გამრიყავს მე ბარიც მინდა, ფაც მინდა, ბარიც წმინდა და მთაც წმინდა, როგორიც არის თბილისი, როგორიც არის მთაც წმინდა, მე ბარელიც ვარ, მთიელიც და ვიღაც გადამთიელიც, სუყელგან ჩემი კუთხეა, სადაც სიყვარულს მიველი, მთიელსაც ვეტრფი, ბარელსაც და ერთსაც ვიტყვი ბარევა, ნედავ ეღირსო ჩემს სულსა, საქართველოსთვის დალება, დიდი მადლობა.